ვიდე შემდეგი შეკითხვით თქვენ ძალიან წარმატებული პიანისტი ხართ და ძალიან თელისაქართველო შეიძლება ითქვას თქვენი გულშემატკივარია აა მაგრამ გზა ხელოვნებიდან პოლიტიკამდე რატომ გადაწყვიტეთ და რატომ უნდა მისცეს ქართულ ოცნებას ამორჩეულმა ხმა 31 ოქტომბერს როგითხრათ თქვენი მოსაზრება ესე იგი პოლიტიკა და ხელოვნება, მინდა ვთქვა, რომ არტгас ესე შოუ ს როგორც ვთქვათ, წარმოუდგენი ადამიანებს და მე შემიძლია ბევრი მაგალითი იმისი გითხრათ, რომ იყვნენ ადამიანები, მუსიკოსები, პიანისტები, რომლებიც იყვნენ ministrები და ასე შემდეგ. ისტორია საახსოვს ეს ეს ასე ვთქვათ პროცესები და მაგალითები. საქართველოში ცოტა შორის თარტაკთაキშვილი კომპოზიტორიც იყო და მინისტრიც იყო და ასე ვთქვათ ეს არ არის ისეთი თემა, რომელიც ეხლა გაჟღერდა სვანაიrat რომ აი რატომ გადაწყვეტთ, იმიტომ გადაწყვეტთ რომ ეს იგი ერთ-ერთი მე ვიყავი ყოველთვის და არსების ღიდან 2012 წლიდან აუძნების მხარდამჭერი. არასოდეს არ მალავდით სვათchers ამას? არასოდეს არ მალავდი, უბრალოდ მე ეს დეკლარირებული ასე ვთქვათ დეკლარირებული ა ესეთი არ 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 მე ჩემი საქმით ვაკეთებდი ამას პირველ რიგში ოცნება რასაკვირველია მის идеოლოგია და პირველ რიგში მე აქვე მინდა ეხლა თქვა საჯაროდ რომელი პოზიცით რომელიც თქვენიც იცით შალვა რომელიც მე დავწერე და ასე მინდა თქვა ოცნებათ ა პירადად ბატონი ბიზინას პატივისცემით, იმიტომ რომ მე ვუყურებ ეს წლები სხვა სხვა საქართველოსთან არა, მაგრამ ვიცი მისი ჩართულობა და ვიცი ეს ადამიანი რასაკეთებს. ელისო, რა არის იმ ღირებულებებში, რომლის ერთგული არის ოცნება? მე ხედავ სხვა დევიაციისა, გადახრისა, ოდნავ გადახრისა, ხო? პოლიტიკას ეგ მოაქვს, მაგრამ ფუნდამენტური ღირებულებები მე კი ვიცი რა აქვს, მაგრამ თქვენ განმინდა გავიგოთ რა არის სამღირეულებებში ყველაზე მნიშვნელოვანი? რის გამოス თქვენ ესე მარტივი არ არის ხო? ხელოვნება დათმოდა პოლიტიკაში წახვიდა. წახვიდით პოლიტიკაში რა არის ეს ღირებულება? თavari ღირებულება ეს არის ადამიანი და ადამიანის თავისუფლება. დემოკრატიული სლაა, ეს არის მთავარი ღირებულება. ადამიანის სიცოცხლისაზრია, ადამიანის ხოვრება, ადამიანი თავის თავად გახდა მნიშვნელოვანი. ისmit ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მთავარი ამოსავალი წერტილი და ის идеოლოგიის ღირებულებები, რასაც მე ამდენი ხანია ვუყურებ და ვაფასებ, ეს არჩევნთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და საქართველოსთვის ეს ყველაფერი, საქართველოს წინსვლისთვის. კიდევ არ მოგეშვებით და გეტყვით, რომ ხელოვანებს ადამიანებს, რომლებიც ჰერიან, ცეკვავენ, მუზიცირებენ, ასე თქვათ, скеპტიკური დამოკიდებულება ერთგვარ ჩამო ჩამოყალიბდა, იმიტომ რომ მხოლოდ მათი სახელის გამოყენების გამო არიენსიაშიო არის ესეთი მოსაზრებაც კი და ეს ხალხურს არც თუდი არ არის, იმიტომ რომ ბუნებრივია ხო რატო რატომაც არა, მაგრამ პოლიტიკით რამდენად ინტერესტებოდით ადრე და გაგتوا რა ხედვა თუნდაც კულტურის მართვის ისეთი, სადაც შეიძლება თქვენი გამოstyledება და თქვენი წოდნა გამოიღება რასაკურველია მაქვს ამის გამოცდილება და სწორედაც თუ კი მე ეს ნაბიჯი გადავდგი, ასე მგონია რომ ეფექტური უნდა ვიყო და უნდა ვიყო აქტიურით ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და ჩემი ასე ვთქვათ მისწრაფებებიდან გამომდინარე, რასაც მე ვხედავ და რაც არის ალბათ გასაკეთებელი ყველასთვის, ეს ნომილა, ეს არ არის ის მომენტი, რომ არავის არ უკეთებია აქამდე. ყოველთვის შეიძლება უკეთესად დაინახო მომავალი და უფრო მეტი გააკეთო შენი ხეოვნის წინსვლისთვის. და ეს გამოყენების თემა რო მსხიობებს და კულტურის მოღვაწეებს იყენებენ. ეს თემა, როგორც ასეთი არის ძალიან ესეთი განსახილველი, იმიტომ, რომ ერთი მხრივ ძალიან კარგია პოპულარული ადამიანების პოლიტიკაში ყოფნა, იმიტომ, რომ პოპულარულ ადამიანებს აქვთ თავი თხმა, ბევრი ადამიანი მას უსმენს და ხშირად მე 유네스코ს ლჩი ვარ ოფლიოში და ესეთი ადამიანები არიან, არა მარტო მე ვარ, არამედ 50 ადამიანია 유네스코ში და ასევე გაეროს ყავს თავისი მსახიობები, როგორც მაგალითად ანჯელინა ჯოული და და ნobile ადამიანები, რომლებთ ადამიანებს უფლებებს იცავენ სირიაში დადიან შვაბობ ბომბებიდან თულქიერობა და არ ამარტო იქ. ასე რომ ეს არ არის ესეთი თემა რო რაღაცა მ რომოსიაში არ ყველგან არიან ეს. ახლა ჩვენ ნაციონალური მოძრაობის სიას განვიხილავთ ცაკე რეპორტაჟიც კი დაუთმეთ